პარლამენტში დღეს რიგგარე შესხდომა იმართება საგაზაფხულო სესია ივნისის მესამე პარასკევს უნდა დაიხუროს შესაბამისად საკრებულო ორგანოს საკანონმდებლო ორგანოს მთელი რიგი საკითხების საბოლოო დასამტკიცებლად ჯერ კიდევ სამჯერ მოუწევს სხდომის გამართვა. დღესვე პარლამენტში გაიმართება იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის სხდომა, სადაც დეპუტატები საკონსტიტუციო ცვლილებაზე იმსჯელებენ, რომლის მიხედვითაც ქალაქ ლაზიკას სტატუსი ორგანული კანონით უნდა განისაზღვროს. პარლამენტის რიგგარე შესხდომას ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა ესწრება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, რა საკითხები განიხილეს დღეს კანონმდებლებმა? ნოდარ, დღეს ხალხთებში საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარეობს საპარლამენტო სესია, სადაც ერთ-ერთი მთავარი განსახილველი თემა არის სწორედ ლაზიკას განსაკუთრებული სტატუსი, რომელიც პროცედურის თანახმად ჯერ ორგანული კანონის მიხედვით უნდა განისაზღვროს და ხოლო შემდეგ უკვე დეპუტატები იმჯელებენ მის საკონსტიტუციო ცვლილებაზე, ანუ საკონსტიტუციო დონეზე განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებაზე. ამ კანონპროექტის და ცვლილების ინიციატორი არის მართველი გუნდი, როგორც ისინი აცხადებენ, განსაკუთრებული სტატუსი, რომელიც კონსტიტუციით იქნება გამყარებული, ლაზიკასთვის აუცილებელია იმისთვის, რომ ქალაქს დაუწესდეს საგადასახადო შეღავათები და ამით მოხდეს ინვესტორების რაც შეიძლება მოზიდვა, თუმცა დღეს მართველ გუნდში არ განმარტავთ ის, თუ რა შეჭირდება ხელისუფლებას ლაზიკას განსაკუთრებული სტატუსის, ასე ვთქვათ, საკონსტიტუციო დონეზე მიღება, მაშინ როცა საგადასახადო შეღავათების დაწესება შესაძლებელია კანონითაც. ლაზიკა უნდა იყოს ძალიან მიმზიდველი ყველა ინვესტორისათვის, არამხოლოდ გეოგრაფიული თვალსაზრისით, არამედ იმ უპირატესობებით, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს საგადასახადო გარემოს, ბიზნეს გარემოს, კერძო ურთიერთობებთან დაკავშირებული ნორმების რეგულაციას და ასე შემდეგ. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს ის, რომ ეს უნდა იყოს ხელსაყრელი ადგილი ინვესტიციებისათვის. რა თქმა უნდა, ვეთანხმებით საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც ოლად მიუღებლად მიაჩნია ახალი სპეციალური ეკონომიკური ზონის შექმნის საბაბით, რაღაც ქალაქის მშენებლობის საკონსტიტუციო ცვლილებებს ებში ასახვა, ვინაიდან თუკი მოცემული საკონსტიტუციო ცვლილებით განსაზღვრულია, რომ ორგანული კანონით უნდა განისაზღვროს სტატუსი ამ ქალაქისა, მაშინ წარმოდგენილი უნდა იყოს როგორც მინიმუმ ორგანული კანონის პროექტი. ბავშვი ჯერ არ დაბადებულა და აბრაამს არ ქმევენო. ასე არის ამ ლაზიკას საქმე. ჩვენ საერთოდ წინამდებები არასოდეს ყოფილვართ ქართული ქალაქების განვითარების, ქართული რეგიონების განვითარების, მაგრამ ჩვენ გვჭირდება დასაბუთებული გეგმა, მიზანი და ამოცანა. ჯერჯერობით ვერავინ აგვიხსნა გასაგებად დამაჯერებლად, საიდან უნდა მოვიდეს ეს ფული და სად გვაქვს ზედმეტი, რომ ახლა ახალი ქალაქების მშენებლობას ვიწყებთ? დღესვე პარლამენტი განიხილავს კიდევ 60 საკითხს, მათ შორის ერთ-ერთი არის საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანა, რომელიც ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული დაგროვებით სისტემას, რომლის თანახმადაც მოქალაქეს ექნება შესაძლებლობა საშემოსავლო გადასახადის 2% მისი სრულის მიხედვით განსაზღვროს, ანუ მიმართოს კონკრეტული ბიზნესი და ინვესტიციები და შემდეგ უკვე პროცენტის სახით მიიღოს ან მიმართოს დაზღვევაში. მადლობა ნოდარ, პარლამენტიდან ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუას.